ბრძოლებში. თქვენ უყურებთ იმედის დღეს. მე ნანიკო ვარ ხაზარაძე. მოდი ერთად ნახოთ რა გველოდება დღეს იმედის დღეში. როგორ შევუწყოთ ბავშვს ხელი წინსვლაში? არ იზედმეთ სიტყვაოდ. და როგორ განვავითაროთ კრეატიულობა თითოეულ მოსწავლეში? მათემატიკა აზრდების სიმფონია, მუსიკაა ეს. შალვა ამონაშვილის სწავლების საიდუმლო და გაკვეთილების სრულად განსხვავებული მოდელი. ყველაზე მთავარს თვალით ვერ გაინახავ. მასტერკლასი ჰუმანური პედაგოგიკის ფუძემდებლისგან თიკა წერეთლის რუბრიკაში წესები მშობლებისთვის. 60-იან წლებში განვითარებული დრამა, ფილმი, რომელიც ჰოლივუდში მომხდარ რეალურ მოვლენებს აღწერს. ბრედ პიტი, კვენტინ ტარანტინო და ლეონარდო დიკაპრიო კანის წითელ ხალიჩაზე. წლის ყველაზე ხმაურიანი ფილმის პრემიერა. მარიკა ბაკურაძის კინოფესტივალის დღიურები ფრანგული რივიერადან. ეს იყო ჩვენი გადაცემის მთავარი თემები, თუმცა დღეს დავიწყებთ კანის 72 კინოფესტივალით. ალბათ ჩვენმა ერთგულმა მაყურებელმა იცის, თუ როგორ შრომობს მარიკა ბაკურაძე, რომ ყოველდღიურად ჩვენ მივიღოთ უახლესი ინფორმაცია. გუშინაც გადაცემის მიწრულს ჩვენ ერთად ნახეთ თუ რა ხდებოდა პრესკონფერენციამდე. ახლა ჩვენ ვხედავთ იმ მსახიობებს, რომლის გამოც ალბათ უპრეცედენტო რაოდენობა შეიკრიბა. ჟურნალისტების, კრიტიკოსების, თაყვანისმცემლების საუბარია ბრედ პიტზე, ლეონარდო დიკაპრიოზე და ტარანტინოზე. ალბათ ეს იყო კულმინაცია კანის კინოფესტივალისა. ახლა მაყურებელი ხედავს მართლაც რა რაოდენობა ხალხის, ყველას ტელეფონი უჭირავს ხელში, ყველა ცდილობს რომ კადრში რომელიმე მოხდეს. თუმცა აქვე გეტყვით რომ გუშინ საღამოდან დაწყებული სოციალური ქსელი თითქმის სავსეა, ყველას უდევს ბრედ პიტის, ლეონარდო დიკაპრიოს და ტარანტინოს ფოტოები. ერთადერთია მარიკა ბაკურაძე, ვისაც პირადად აქვს გადაღებული ფოტო ბრედ პიტთან, ამას ეხლა ერთად ვხედავთ ჩვენ მაყურებელთან ერთად. მარიკა, ალბათ შენ ქენი ის, რასაც ლამობს მთელი მსოფლიო, რომელიც ერთად არის თავმოყრილი ახლა კანის კინოფესტივალზე. რაც შეეხება თავად ფილმს, პრესკონფერენციაზე ტარანტინო წერილობით მიმართა მაყურებელს და ძალიან სთხოვა. თუ შეიძლება არ გაახმაუროთ ფილმის შინაარსი, არ გაუზიაროთ ერთმანეთს თქვენი დამოკიდებულება, იმიტომ რომ ფილმის პრემიერა 26 ივნისს მსოფლიო პრემიერა შედგება და მანამდე გთხოვთ თავი შეიკავოთ ფილმზე საუბრის. რაც შეეხება აზრს თუ რა ფილმი დარჩა ჟურნალისტებს ამ ფილმზე, აქ აზრი ორად გაიყო. ნაწილი ამბობს, რომ ეს ნამდვილად კინოს შედევრია, ეს არის რაღაცა ნოსტალგიური ამბავი, ეს არის ის რეალობა, ვიდრე Google დაიბრყობდა სამყაროს. ნაწილი კი ამბობს, რომ აქ ძალიან ბევრი სისხლი იყო, აქ იყო ძალადობა, თუმცა ტარანტინოს ვინც იცნობს, ვიცით რომ ტარანტინო მელოდრამებით არასოდეს გამოირჩეოდა. საინტერესოა რა მოგვიმზადა დღეს მარიკა ბაკურაძემ, რომელიც ძალიან ამაყია, იმიტომ რომ მას ფოტო ბრედ პიტთან აქვს გადაღებული. მოდი ერთად ნახოთ რეპორტაჟი კანის 72 კინოფესტივალიდან. დღევანდელ მიმოხილვას შეგვიძლია ასე დავარქვათ, მთელი ჰოლივუდი ერთ კადრში. ეს ნიშნავს იმას, რომ კვენტინ ტარანტინო, ლეონარდო დიკაპრიო და ბრედ პიტი კანში ჩამოვიდნენ. ფესტივალის პირველივე დღიდან იყო ძალიან დიდი მოლოდინით, როდის დადგებოდა ეს მომენტი, როცა ეს სამეული წარადგენდა კანის ერთ-ერთ მთავარ საკონკურსო ჩვენებას და ჩატარდებოდა პრემიერა ფილმისა ერთხელ ჰოლივუდში. To my right is Bounty Law series lead and Jake Cahill himself, Rick Dalton. And to my left is Rick's stunt double Cliff Booth. მოხდა ისე, რომ სანამ დაიწყებოდა წითელი ხალიჩის ცერემონიალი და სანამ მთელი ჰოლივუდი შევიდოდა ლუმიერების დარბაზში, რათა ხალხთან ერთად ჩაებარებინათ საპრემიერო ჩვენება, მანამდე რამდენიმე საათით ადრე პრესის ჩვენება დაიწყო დარბაზში. სწორედ ამან გამოიწვია ძალიან დიდი დაძაბულობა და ჩვენების დაწყებამდე ფესტივალის წარმომადგენელი ავიდა სცენაზე და ასეთი თხოვნა განუცხადა პრესის წარმომადგენლებს. იმისთვის, რომ ჯერ პრემიერა არც კი იყო დაწყებული, მან სთხოვა ჟურნალისტებს, რომ წინასწარ არ მომხდარიყო არანაირი ამბის განჟონვა დარბაზიდან. არ ყოფილიყო წინასწარ ჭყალებში ვიტყვი ამ ჟარგონს დაასპოილერება და არავის გამოიხატა თავისი დამოკიდებულება ფილმის შესახებ, რადგან ეს ყველაფერი საპრემიერო ჩვენებას აშკარად შეუშლიდა ხელს. სწორედ ამიტომ საკმაოდ დახურულ სივრცეში და ამბის გაჟონვის გარეშე ჩაიარა პირველი ჩვენება. სოფლიოს უნდა ითქვას, რომ ტარანტინომ სოციალურ ქსელშიც კი დაწერა, სწორედ ამ ჭყალებში ისევ გავიმეორებ, დასპოილერების შესახებ. მან თქვა, რომ ეს არის მისთვის ძალიან
მნიშვნელოვანი ნამუშევარი და ყველას ძალიან თხოვს, რომ კანის კინოფესტივალის შემდეგ არ მოხდეს ამ ფილმის შესახებ ბევრი საუბარი, სცენარის გაჟღერება, აფიშირება იმ საინტერესო მომენტებისა, რაც ფილმშია, იმისთვის რომ ყველას კონდეს მოლოდინი ფილმის ნახვის წინ და ყველას კონდეს შენარჩუნებული მოულოდნელობის შეგრძნება თუ რა მოხდება დარბაზში, როცა ტარანტინოს ახალი ნამუშევარი დაიწყება. კვენტინ ტარანტინოსთვის კანის კინოფესტივალი უცხოხილი ნამდვილად არ არის. 25 წლის წინ მან აქ ჩამოიტანა მაკულატურა და მან მოიგო ოქროს პალმის რტო. ახლა კი 25 წლის შემდეგ ის ამბობს, რომ ეს ფილმი ერთხელ ჰოლივუდში სწორედ მაკულატურას გავს ძალიან. სწორედ ამიტომ მას აქვს გარკვეული იმედები, რომ შესაძლოა კანის კინოფესტივალის ოქროს პალმის რტო თუ არა ერთ-ერთი ნომინაცია მაინც მოიგოს. მისი დამოკიდებულებები, მისი აზრები ფილმის შესახებ, რა თქმა უნდა, ყველამ გავიგეთ პრესკონფერენციაზე. თუმცა, თავად პრესკონფერენცია დაწყების მომენტიდანვე იყო ძალიან უჩვეულო. პირველ რიგში უნდა ვთქვათ ის, რომ ეს იყო წარმოუდგენელი მომენტი, როდესაც ამ რაოდენობის ხალხი შეიკრიბა საპრესკონფერენციო დარბაზის წინ. უკვე რამდენიმე წელია მე აქ ჩამოვდიოარ, აქ მინახავს როგორც ჰოლივუდის, ასევე ევროპის კინოვარსკვლავები, მინახავს ძალიან ბევრი რეჟისორი, მათ შორის ვუდი ალენი და სხვა, მაგრამ ის მომენტი, რაც მე დღეს ვნახე პრესკონფერენციის დაწყებამდე, გულწრფელად შემიძლია გითხრათ, რომ არასდროს მინახავს. ხალხის რიგი, რომელიც დარბაზიდან იწყებოდა, თითქმის ქუჩამდე სრულდებოდა. 3 საათით ადრე მომიწია დადგომა იმისთვის, რომ როგორი დარბაზში მიმაღწია. სულ თქვა აღარ იყო შესაძლებელი და ყველა ელოდებოდა ერთ მომენტს, როდის შემოვიდებდნენ დარბაზში ტარანტინო და მისი მსახიობები. 45 წუთს გაგრძელდა პრესკონფერენცია და ამ დრომ მომცა საშუალება ცოტა დაკვირვება ჩამეტარებინა ამ ადამიანებზე. მე გულისხმობ ტარანტინოს, ლეონარდო დიკაპრიოს და ბრედ პიტს, თუ როგორ იქცეოდნენ ისინი პრესის წინაშე, როგორ გამოიყურებოდნენ, რაზე საუბრობდნენ, მაგრამ ყველაზე გულდასაწყვეტი იყო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი. თითქოს როგორი მოლოდინი იყო ბრედ პიტისა და ლეონარდო დიკაპრიოს ჩამოსვლის მიმართ, გამოჩნდნენ თუ არა ისინი წინასაღამოს წითელ ხალიჩაზე მაშინვე ფოტოებით აჭრავდა ყველაფერი. ამ დროს კი პრესკონფერენციაზე აღმოჩნდა, რომ ეს ორი ადამიანი თითქოს მანეკენებად სჭირდებოდათ მხოლოდ ჟურნალისტებს. მათ მიმართ მოთხოვნა იყო მხოლოდ ფოტოს გადაღება და ავტოგრაფის გაცემა. რაც შეეხება შეკითხვებს, ძირითადად ყველა შეკითხვა მიმართული იყო ტარანტინოსკენ. ყველა საინტერესოა ტარანტინოს აზრი, თუ რატომ გადაწყვიტა ამ ფილმის გადაღება, როგორი წერდა ის სცენარს, ტარანტინომ განაცხადა, რომ ბოლო 6 თვეას სხვანაირ შემოქმედებით წვას განიცდის და ეს ყველაფერი მისი ახალი მეუღლის დამსახურებაა, რომელიც წინა რიგში იჯდა და მან საჯაროდ მადლობაც კი გადაუხადა იმისთვის, რომ ესეთი შთაგონება მისცა ამ თვეების განმავლობაში. მოკლედ, უნდა ითქვას, რომ მთელი ხანი სწორედ ტარანტინოზე იყო აწყობილი და დიკაპრიო და ბრედ პიტი თუ რამდენჯერმე მოახერხებდნენ ჩართვას პრესკონფერენციის განმავლობაში. ხშირად ისიც საკუთარი ინიციატივით. ფიქრობ, რომ ფილმში აღწერილი ამბავი დღემდე იმის გამოა საინტერესო, რომ ჯერ კიდევ არავინ იცის რა მოხდა სინამდვილეში. სანამ გადაღებას დავიწყებდი, ისტორია დაწვრილებით შევისწავლებ. მიუხედავად იმისა, რომ თემა ძალიან პოპულარული იყო და უამრავი წიგნი თუ სტატია დაიწერა, მგონია, რომ პროფესიონალურად ეს ამბავი ჯერ არავის უკვლევია. მე კი ეს გავაკეთე. რაც მეც იგებ ამ ისტორიაზე და რაც უფრო მეტ დეტალს არკვევ, ყველაფერი უფრო და უფრო ბუნდოვანი და შეუცნობელი ხდება. ფიქრობ, სიმართლის დადგენა უკვე შეუძლებელია და სწორედ ეს ხდის თემას დღემდე ასე საინტერესოს. რაც შეეხება მათ ქცევებს, ლეონარდო დიკაპრიო აღმოჩნდა საკმაოდ მკაცრი ტიპაჟის ადამიანი, რომელიც ძირითადად საკუთარი თავით იყო დაკავებული, ძირითადად არ მოძრაობდა მაგიდასთან, არ აკვირდებოდა ის წინ ხალხს. რამდენიმე მომენტში დავაკვირდი, რომ მე მგონი ჩასთვლი მაგიდაც, იმიტომ რომ ითქვა, რომ წინასაღამოს მათ ჰქონდათ რაღაც წვეულება და შესაძლოა ამ წვეულების გამო ის საკმაოდ გადაღლილი იყო და ყველაზე მეტად ის დაკავებული იყო საკუთარ თავზე დაკვირვებით და საკუთარი ვარცხნილობის შესწორებით. There was an incredible ease and comfort getting to work alongside. ფილმზე ბრედთან ერთად მუშაობა წარმოუდგენლად ადვილი და კომფორტული იყო. ჩვენ ერთაობას ვეკუთვნით და ორივეს კარიერა თითქმის ერთდროულად განვითარდა. ბრედი მარტო ბრწყინვალე მსახიობი არ არის. ის პროფესიონალია. ამას კვენტინიც ემატება. რეჟისორი იმპროვიზაციის საშუალებას გვაძლევს და შემიძლია თამამად ვთქვა, რომ ჩვენი გუნდი ერთ-ერთი საუკეთესოა ამ ინდუსტრიაში. მათთან ერთად მუშაობა ვიმეორებ, რომ საოცრად ადვილი და კომფორტული იყო ჩემთვის. რაც შეეხება ბრედ პიტს, ბრედ პიტი უფრო გახსნილი აღმოჩნდა ჩვენთან ურთიერთობაში, ავტოგრაფების გაცემის დროს, სელფის გადაღების დროსაც. ის უფრო არაოფიციალურად იყო ჩაცმული, ხუდით იყო წარმოდგენილი პრესკონფერენციაზე, ძალიან ხშირად ცვალდა წყალს და საინტერესოა ის, რომ არც ბრედ პიტი და არც ლეონარდო დიკაპრიო ჭიხას არ ხმარობდნენ, პირდაპირ ბოთლიდან სვავდნენ წყალს, რომელიც ცოტა უცნაური სანახაობა იყო, სიმართლე რომ ითქვას.
individuals, I see it as a rage. იმ პერიოდში, როცა ფილმში აღწერილი ისტორია მოხდა, მსოფლიო დღევანდელისგან ძალიან განსხვავდებოდა. თავისუფალი სიყვარული, ჰიპების მოძრაობა, მაშინ სულ სხვა იდეალები ჰქონდათ. სწორედ ამიტომ იყო ეს ბნელით მოცული ამბავი ასეთი შემზარავი და მტკივნეული ყველასთვის. თითქოს მაშინ მსოფლიოს ცივი წყალი გადაასხეს. ფიქრობ, რომ ფილმი ძალიან კარგად ახერხებს ზუსტად ამ განწყობისა და ემოციის სწორად გადმოცემას. ეს დღე, ასე ვთქვათ, ტარანტინოს და მისი სამეულის დღე იყო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კანის კინოფესტივალზე, იმიტომ რომ როგორც გითხარით, მთელი მოლოდინი სწორედ ამ დღისკენ მოდიოდა. დრამატურგიულად თითქოს ისე განვითარდა მოვლენები, რომ ეს უნდა ყოფილიყო კულმინაციური მომენტი და მართლაც რეალურად სულ 2 დღე არის უკვე დარჩენილი ფესტივალის დასრულებამდე. ჩვენი დღიურები დღეს ამით სრულდება, ფესტივალის მიმოხილვაც ამით სრულდება, იმიტომ რომ 25 რიცხვში უკვე მთელი მსოფლიო ჩვენ ყველანი ერთად გავიგებთ თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ჟიური, რომელსაც ხელმძღვანელობს მექსიკელი რეჟისორი ალეხანდრო გონსალეს ინარიტუ და ვინ მიიღებს ოქროს პალმის რტოს. ასე რომ 72 კინოფესტივალის დღიურები დღეს უკვე აქ გემშვიდობებათ. დიდი მადლობა მარიკა ბაკურაძე. საწყენია რომ აქ დღეს ჩვენ ვემშვიდობებით მას კანის კინოფესტივალიდან, თუმცა 2 დღეში ჩვენ მაინც გავიგებთ თუ ვინ გახდება ოქროს პალმის რტოს მფლობელი. ისე ეს ფილმი, ვისაც გაინტერესებთ, კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ 26 ივნისს მსოფლიო პრემიერა შედგება ერთხელ ჰოლივუდში, სადაც რეალურად ვნახავთ თუ რაზეა საუბარი, რაზეც ფაქტიურად მთელი მსოფლიო ჟურნალისტები და კრიტიკოსები საუბრობენ. ახლა კი სხვა თემით ვაგრძელებთ გადაცემას. მე სიტყვა უნდა გადავცეთ ჩემს კოლეგას თიკა წერეთელს, რომელიც შეეცდება აგვიხსნას თუ როგორ უნდა შევუწყოთ ჩვენ შვილებს მათ განვითარებაში ხელი. თიკა, მოგესალმები. მოგესალმები ნანიკო, მართალია დღეს არ გვყავს არც ნიკოლოზი და არც ეკა და დავრჩით მე და შენ მარტო, მაგრამ დღეს ისეთი სტუმარი შემოგვერთება, რომელიც ამ დანაკლის არ გვაგრძნობინებს და აუცილებლად შეგვიმსუბუქებს. სტუმარზე მოგვიანებით მოგახსენებთ, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ კრეატიულობაზე, ანუ შემოქმედებით უნარზე და შემოქმედებითი უნარის განვითარებაზე ბავშვებში. შემოქმედებითი უნარი, როგორც გავრცელებული არის ზოგადად, თითქოს არის საჭირო მხოლოდ ხელოვანი ადამიანებისთვის, მაგრამ ეს არის მცდარი მოსაზრება, რადგან კრეატიულობა ჭირდება ყველას. კრეატიულობა ჩვენ გვეხმარება ყოველდღიურ ცხოვრებაში, ყოველდღიური პრობლემების მოგვარებაში და რაც უფრო კრეატიულები ვართ, მით უფრო მარტივად ვაგვარებთ პრობლემებს. შესაბამისად, უფრო კარგად და ლაღად ვცხოვრობთ. ასე რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე ჩვენ გარდა იმისა, რომ გავიგებთ როგორ უნდა განვავითაროთ ეს უნარი ბავშვებში, ასევე გავიგებთ რა კავშირი აქვს მათემატიკას და მუსიკას, ასევე მათემატიკას და პოეზიას. მოკლედ, სტერეოტიპებს დავამსხვრევთ დღეს ჩვენს ეთერში. მე რამდენიმე დღის წინ ვიყავი საოცარ ლექციაზე, ღია გაკვეთილი ჩაატარა ბატონმა შალვა ამონაშვილმა, პედაგოგმა და ფსიქოლოგმა, აკადემიკოსმა, ძალიან ცნობილმა რეფორმატორმა, შეიძლება ითქვას ერთადერთმა რეფორმატორმა საქართველოში, რომელიც ძალიან ღირებულია ჩვენთვისაც ვირფასი. ამ ადამიანმა ჩაატარა პედაგოგებისთვის მასტერკლასი. მთელი დღის განმავლობაში 550 პედაგოგი იყო საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან ჩამოსული და ისმენდნენ როგორი უნდა იყოს საგაკვეთილო პროცესი. მე მართლა შთაბეჭდილებებით ვარ მოსული, იმიტომ რომ მე ვნახე როგორ შეიძლება იყოს მათემატიკის გაკვეთილი კრეატიული. ასევე ამოვკრიბე პატარა მარგალიტები ბატონი შალვას მიერ ნათქვამი და მე მინდა ახლა წარმოგიდგინოთ მისი ფრაზები და მისი პატარ-პატარა ფრაგმენტები ზოგადად ამ პრესკონფერენციიდან. მე ვთხოვ ახლა რეჟისორს ჩაგვირთოს ეს ფრაზები. პირველი ბავშვთან ურთიერთობის დასაწყებად ერთადერთი გამოსავალი არის მეგობრობა. იმეგობრეთ შვილებთან და მოსწავლეებთან. ამბობს ბატონი შალვა და ვნახოთ რას ამბობს ამის გაგრძელებაში. არ არსებობს დისტანცია. არის მხოლოდ ფაქიზი მიდგომა ბავშვის მიმართ. მისი პატივისცემა, სიყვარული, ერთგულება, დაცვა. მასწავლებელო, არასოდეს არ დაიბარო მშობელი იმის გამო, რომ ბავშვი ცუდად წერს. ბავშვი ცუდად იქცევა. მას შენი გაკვეთილი არ მოეწონა, შენ არ მოეწონე. ცუდად იქცევა, აბა უნდა გააკეთოს სხვა, ხა უნდა დაიცვას თავი. ამ შეკითხვას ჩვენ აუცილებლად დავუსვამთ ბატონ შალვას, როდესაც შემოგვერთდება და უფრო დეტალურად გავიგებთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეკითხვა გაჩნდება ამ თემის ირგვლივ. როგორ შევუწყოთ ბავშვს წინსვლაში ხელი? მოდით მოვისმინოთ ბატონი შალვას კომენტარი. უამზადეთ ბავშვის ყურები. ჯერ უთხართ, ეხლა უნდა რაღაცა სხვანაირი მზადა ხართ. აბა შენი ყურები მიჩვენე, შენიც და თქვით. ლაყაფით არა უხსნათ. არ ზედმეტ სიტყვავთ. უნდა მოაჩვენოთ მართლა მოწაფეთ თავი. არ მოახვიოთ თავზე, რომ მე ყველაფერი ისედაც ვიცი და თქვენი გამოცდის დრო დამიდგა. შემდეგი არის შემეცნების სიხარული თქვენი პიროვნებით იწყებაო, ამბობს და მოდით ვნახოთ რას ამბობს ამის შემდეგ.
პირველ რიგში თქვენმა საგანმა კი არა. თქვენმა პიროვნებამ და მიიზიდოს ბავშვი. მასწავლებელი გულგახსნილი, კეთილშობილი, წყნარი და მშვიდი, ხიარული, ანეკდოტებიც ხანდახან სიცილის ცოდნია მასწავლებელს კაცო. ბავშვს უნდა ქონდეს იმედი, რომ ყოველთვის აი მივალ ჩემს მასწავლებლად და ის დამიცავს დედაჩემისაგანაც, მამაჩემისაგანაც, ამ ქვეყნისაგანაც, ჩემი ცუდი ქცევებისაგანაც დამიცავს და გამამართლებს. აი ასეთი უნდა იყოს თურმე მასწავლებელი და ბოლო არის მათემატიკა აზროვნების სიმფონია. ამ აზროვნებაშია სილამაზეო და მოდით კიდევ გაგრძელება რა არის ისიც ნახოთ. მათემატიკა არ გეგონოს უბრალოდ შეკრება, გამოკლება, გამრნება, გაყოფა. ეს აზროვნების სიმფონია არის. მუსიკაა ეს. მათემატიკა და პოეზია ძალიან ახლოს არიან ერთად. თუ ჩვენ მარტო მაგალითებს ამოხსნით, ამ სილამაზეს ბავშვი ვერ დაინახავს. აი ასე არიან მათემატიკა და პოეზია ახლოს ერთად გვეუბნება ბატონი შალო, მაგრამ მეტი კონკრეტიკა გვჭირდება და მეტი კონკრეტიკისთვის ის აუცილებლად შემოგვიერთდება რეკლამის შემდეგ, თუმცა მათემატიკაზე უნდა ვთქვა, რომ სულ აი ჩემი შვილისთვის, როდესაც ვეძებ მათემატიკის პედაგოგს, სულ ვითხოვ, რომ მინდა ისეთი პედაგოგი, ვინც მათემატიკურად აზროვნებას ასწავლეს და ზოგადად ჭირს ხოლმე ასეთ შაშოს მე მივაგენი 12 წლის თავზე და მივიპოვეთ მე და ჩემმა შვილმა მასწავლებელი, რომელიც სწორედ შემოქმედებითად უდგება მათემატიკას, მაგრამ თიკა სულ მიჭირს რეკლამის დროა, მაგრამ სულ მიჭირს გაცნობიერება რამხელა ფუფუნებაა, რომ იცნობდე შალვა ამონაშვილს, უსმენდე მას და მისგან იღებდე, არ ვიცი ეს მარგალიტებს, რომელიც მას ყოველწუთი მართლა დიდი ფუფუნება, იმიტომ რომ მთელი დღე ხომ მიმდინარეობდა ეს სემინარი, ხომ დავესწარი. მე 2 საათიანი მასალა, იმდენ ისეთი დიდი გულისხმობებში, რომ ერთხელ არ გადამიხვევი, არ გადავყარო არც ერთ კადრზე, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა. პირდაპირ ეთერში გრძელდება რუბრიკა წესები მშობლებისთვის. დღეს ჩვენ ვსაუბრობთ კრეატიულობაზე, ანუ შემოქმედებითი უნარის განვითარებაზე ბავშვებში და ჩვენი სტუმარია არც მეტი, არც ნაკლები. ჩვენი ყველაზე საყვარელი სტუმარი, მე ამას თამამად ვიტყვი და არავის არ ეწინება. აკადემიკოსი შალვა ამონაშვილი, ცნობილი ქართველი პედაგოგი, ფსიქოლოგი, რეფორმატორი და ჩვენი იმედი. ადამიანი, რომელმაც ჩვენს რუბრიკაში ყველანაირი რეკორდი მოხსნა და ყველაზე რეიტინგული. მოგესალმები. ბოდიში რომ ყველაზე საჭირო თემებზე საუბრობს, ყველაზე საინტერესოდ. მოგესალმებით ბატონო შალვა. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა არის კრეატიულობა. მოდით იმითი დავიწყოთ, რამდენად არის საჭირო ეს უნარი ბავშვებისთვის, ბავშვობიდანვე რომ განვავითაროთ ადამიანისთვის. არა მარტო ბავშვებში, ჩვენ ცხოვრებისთვის კრეატიულობა, შემოქმედება თავი და ბოლოა. მხოლოდ შემოქმედებით იხსნება ახალი წინსვლა მიმდინარეობს. არის მოქმედება, რომელიც შეიძლება გაიმეორო, მაგრამ შემოქმედება განუმეორებელია. ის ერთხელ ხდება მარტო და მიყავხარ წინ. ამრიგად, რაც მეტ შემოქმედებას გამოიჩენს ბავშვი, მით უფრო მეტად განვითარდება ის. რაც მეტ შემოქმედებას გამოიჩენს მასწავლებელი, მე უფრო წინ წაიყვანს ბავშვს. და თქვენი ცხოვრებას რომ შემოქმედება ეს ყველაფერი არა განუმეორებელი მოქმედება. მეტნაკლებად კი, მაგრამ ბატონ შალო, მე ხშირად გამიგია ჩემი მეგობრებისგან, მათი შვილებისგან, რომ მე არა ვარ ასეთი ადამიანი, მე არ შემიძლია შემოქმედებითი ვიყო. ანუ ჩვენ დღეს ვსაუბრობთ იმაზე, რომ ეს ყველაფერი დასწავლადია თუ ასე უნდა გავჩნდეთ, უბრალოდ მოცემულობა უნდა გქონდეს, რომ ჩვენ ვართ შემოქმედებითები და მოჭა. ადამიანებს მეტნაკლებად აქვს შემოქმედებითობა, არიან ადამიანები, რომელსაც მართლაც მხოლოდ კარგი შესრულება შეუძლიათ. ესაც კარგი შესრულებლები არიან. კი, და პატი უნდა ვცეთ ჩვენ მათ, კარგი შესრულებლებს პასუხისმგებლობით მთელი სინდისით, მაგრამ ადამიანთა მეორე ჯგუფს მიყავს ცხოვრება. დიახ. მიყვანს და ეს შემოქმედების გარშე ყოველდღე წარმოუდგენელია. ვიღაცა მეტად შემოქმედი იქნება მეცნიერებაში, ხელოვნებაში, ვიღაცა ნაკლებად იქნება, მაგრამ ყველა თავის ადგილზე, როგორც აი მოძრავი რაღაცა ბორბალი, ხო, ამ რაღაც მანქანისა, აი ესეთები ვართ. თუ შემოქმედება არ გამოიჩინეთ, მაშინ ერთ ადგილზე ვიქნებით. ანუ კაცობრიობა არ განვითარდება, რომ არა შემოქმედებითი უნარი. შემოქმედება აღმოჩენა არის, შემოქმედება ახალი სიტყვაა, შემოქმედება ახალი სპექტაკლი, ახალი ფილმია, ახალი წიგნია. და საერთოდ თუნდაც სამზარეულოში ყველაფერი ახალი. ყველაფერს უნდა მივიდგეთ შემოქმედებითად. აი ბავშვობიდან ბავშვებისთვის რა აქტივობებია საჭირო, რომ ჩვენ როგორღაც განვუვითაროთ მათ შემოქმედებითი უნარები. შემოქმედება რო განუვითაროთ ბავშვს, უნდა ის ჩიხში შეიყვანო. თითქოს და გამოუვალ მდგომარეობაში უნდა ჩააყენო. არა, იძულები იქნება ეძებოს რაღაც სხვა გზა. აი როგორ დაკეტილ ოთახში რომ შეიყვანე კაცს და აბა როგორ გააღებ ამასო და იძულებული იქნება ეძებოს სხვა გზა, მაგრამ იქვე ახლოს უნდა იყო, რომ შეეშველო ხოლმე. დიახ. იმიტომ რომ გაჭირება შეიძლება ყველაფერი ვერ დაძლევს ბავშვმა. შეეშველება და როცა აღმოაჩენს რომ თურმე ასე
იმის სიხარულის საზღვარი არ აქვს. ასეთი თამაშები სხვადასხვა ბაღებშიც არის. ჩვენ ბასტიბუბუს ბაღის კადრებს ნახულობთ ახლა. რაღაცა სიხარული გაუფლება, სიძულს გაუფლება. გინდა რომ ხარა წაკვდი ვიღაცას უთხრა, უჩვენო, გააგებინო. აი ესეთი ძალა შემოქმედება. ცეთ მიიყავ ხარ სივრცესა და ხალხში. ბატონშავა, ჩვენ ახლა ჩვენ მაყურებელი ხედავს კადრებს ბავშვები როგორ ვითარდებიან შემოქმედებითად ბასტიბუბუს ბაღში. ეს ბაღი თქვენი მეთოდებით არის შექმნილი. აი აქ რა გაქვთ შეტანილი აი ბაღის ბავშვებისთვის, ბაღის აქტივობებისთვის? ბაღის ბავშვებისთვის პირველ რიგში შევიდა ჩვენ არჩევანის განცდა. შემოქმედი რო იყო, უნდა თავისუფლება გქონდეს შინაგანი. ცით მე თქვენ შემზღუდავთ მოქმედებებში, შემოქმედებას ვერ გამოვიჩენ. ამიტომ ბავშვს ვაძლევთ თქვა რაღაცა სააგნებს თუ ამოცანებს თუ რაღაცას და უნდა შეძლოს აირჩიოს ეს გავაკეთო, ის გავაკეთო, ასე გავაკეთო, ისე გავაკეთო. ანუ დილემის წინაშე ვაყენებთ ბავშვებს, რომ მათ თავად ჩიხებია. კი, ჩიხია, კი. კი, და როცა ბავშვი არჩევანის წინაშე არის, ის მოტივირებულია მოქმედებისათვის, უხარი აკეთება. ეს თუნდაც სასწავლო მოქმედება იყოს, თუნდაც ხატვა იყოს, სიმღერა იყოს, ნებისმიერი რამ. ხო, თუ კი არჩევანის წინაშეა და თვითონ ირჩევს რთულ ვითარებასაც კი ის მოტივირებული უკვე და მოყვება ჩვენ. ესე იგი ჩვენ ვიცოდით რომ შემოქმედებითი უნარების განვითარება იყო მუსიკით, ხატვით, აი ესეთი რაღაცები და ეგ ძალიან ცოტა. ხან და იქაც შეიძლება არ განავითარო, უბრალოდ ამღერო ბავშვები ამღერო და ახალს არაფერს არ ასწავლოს, ღერას და თავისუფლება არ მისცე, ხო? აი თავისუფლების მიცემა არის ალბათ ბავშვებისთვის ეფრთების გაშლის შესაძლებლობა. ბატონშავა, ძალიან საინტერესოა საუბრობთ მათემატიკის შესახებ. სიმფონიაო ვიძახით, პოეზიაო ამბობთ. კი. და ჩვენ ვიცით რომ მათემატიკა ზუსტი მეცნიერებაა და ვიცით რომ მათემატიკა გამოკლება და ამოცანებია და მათემატიკა ასე შემდეგ. რომლებზეც ისაუბრეთ მახსოვს. მაიც დედა მათემატიკა მართლაც მეცნიერება და მეცნიერებაა. უბრალოდ ვთქვათ ეს უზენაესი აზროვნებითი ხელოვნებაა, ვიდრე თვითონ მეცნიერება. იმიტომ ძალიან ბევრი რამ დამყარებულია ზუსტად მათემატიკაზე. ძალიან ბევრი მათემატიკაზე, თუ მათემატიკა დამყარებულია დაშვებებზე, წარმოდგენებზე, წარმოსახვებზე. დიახ. გამიგეთ, თითქოს საფუძველი აქვს სუსტი. იმიტომ რაც მე წარმოვისახე, იმაზე მე სიზუსტე ავაგე. არა, ანუ წარმოვისახე, მე სიზუსტე ავაგე და თითქოს ვამთავრებ, ხო იმაზე ფიქრს. დაუშვათ რომ ეს არის A. დაუშვათ რომ ეს არის B. მაგრამ მე დაუშვი იქნება არ არის A. მე დაუშვი ასე და მე გამოვიდა განტოლება. ვიწყებ უკვე ზუსტ ამოხსნას, არა? აი მათემატიკას ესეთი ის აქვს პეცი. დაშვებები შეუძლია. დაშვებები ძალიან ბევრი და იმ დაშვებათა შემდეგ ქმნის სილამაზეს. აზროვნებაშიაც, მოქმედებებში, ცხოვრებაში საერთოდ მათემატიკოსებმა არაფერი არ გამოვიდოდა. ანუ მათემატიკა სკოლაში რომ ისწავლებოდეს და კარგად ეს აუცილებელია შემდგომი ჩვენი განვითარებისთვის. არ შეიძლება ბავშვებს არ უყვარდეთ ეს მეცნიერება. დიახ. არ შეიძლება. უნდა დაანახო მისი სილამაზე. სილამაზე ჩვენ ვაჩვენებთ მაგალითებს. თქოთ, აბა პირველი მაგალითი შენობა, მეორე მაგალითი, ახლა ასეთი გაკვეთილზე ბავშვი მათემატიკით ვერ გაიხარებს, არა? ანუ მე ნახე საკუთარი თვალით ნახე ნანი, როგორი იყო ბატონიშავოს, რასაც ახლა გვიყვება, მე ვნახე როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი საგაკვეთილო და როგორი შემოქმედებითი შეიძლება იყოს მათემატიკის გაკვეთილი. ბატონიშავო, თუ შეიძლება მოგვიყვეთ, აი რა ხრიკებს იყენებთ იმისთვის, რომ თუნდაც მათემატიკის გაკვეთილი იყოს ასეთი საინტერესო. ისე გავიდა, ჩვენ ვერ გავიგეთ. აი ესე თქვა თქვი ხრიკები. ერთ ხერგი ის არის რომ მე ხანდახან დაბნეული ვარ ვითომ. ისე რომ ბავშვს მართლა დაბნეული უნდა ვეგონო. დახმარება სითხოთ ამითი ბავშვისგან? დახმარებას ვიგო, აი გამოვალია მეორე ხსნი ამას, მეშლება. დიახ. და ბავშვი კიდევ ჯანყდება, როგორ მასობილეს ასე უნდა იყოს. მასთან იმან უკვე დაინახა გამოსავლები ჩემი რთული მდგომარეობიდან, არა? მავიწყდება ვითომ რაღაცეები. ვითომ მავიწყდება, მაგრამ ამავე დროს ეს თქვენს ავტორიტეტზე არ მოქმედებს, როგორც მასწავლებელზე? უფრო ვუყვარდები, იმიტომ რომ ჩემთან ჭიდილში ის წინ მიდის. და ასეთ ადამიანთან რო არ იყოს გვერდ არ შეუძლია ბავშვს. და ზოგიერთ მასწავლებელს აქვს ესეთი შეხედულება, რომ პედაგოგმა ყველაფერი უნდა იცოდეს და უნდა იცოდეს. უფრო მეტიც ვიდრე ბავშვმა რა თქმა უნდა, მაგრამ ბავშვს არ უნდა აჩვენოსო, რომ არ იცის რამეო ასე იძახიან ხოლმე. ბავშვს უნდა გაამარჯოს საკუთარ თავზე. ანუ ყოველთვის ბავშვი უნდა გამოიყვანა გამარჯვებული ვიდრე შენ თავად მასწავლებელი. რა თქმა უნდა და იქ სადაც მე უნდა ვთქვა, იქ კიდე მე ვიტყვით ბავშვობა, აი ასეთი რაღაცა და მოვისვეთ რა უნდა გითხრათ და აუხსნი რაღაცას. ხო? მაგრამ ჯობია რომ ბავშვი ხშირად გაიმარჯოს ჩემზე. და დარწმუნოს რომ მას თურმე შეუძლია, ძალები აქვს, მასებსაც კი აჯობა.
თუმცა ბატონ შალვა ასეთი მასწავლებლები არ მიწყინონ ალბათ შეიძლება ძალიან ცოტა ყავს დღეს საქართველოში და მთელ მსოფლიოში. შესაძლებელია არასწორმა დამოკიდებულებამ ჩაკლას ჩემ შვილში, სხვის შვილებში აი ეს შემოქმედებითი უნარი, რითიც ის ცხოვრობს და ცოცხლობს. აი დღესაც კი რამდენად ასი გაკვეთილი ტარდება საქართველოში, ხო? ეს ამ გაკვეთილების დიდი ნაწილი, ну არ გავბედა ვიტყვი 90% ეს არის შტამპი. და ამ შტამპებზე რაც უკვე ბავშვს საზრუნდება ჩერდება. უпрочოდ იმეორებს იმას, რაც უკვე ნათქვამია და კარგად გაიმეოროს, რომ ნიშანი მიიღოს. მაგრამ რომ დაამოაჩინოს, იმჟელოს, დაეჭდეს, საკუთარი ვერსია წამოაყენოს, ეს ალბათ გაკვეთილების 10%-ზე თუ შეიძლება მოხდეს დღეს. და ამით შეიძლება რომ ბავშვის ეს შემოქმედებითი უნარი თავიდან ბოლომდე ჩავკლათ, იმიტომ რომ ერთ კონკრეტულ საგანში მას არ აქვს გასახანი და ამით ის კომპლექსდება, რომ სხვაგანაც შესაძლებელი ასეთი სუსტი იყოს და გაჩერდეს. რა თქმა უნდა. და კიდეც ბევრი ბავშვის შემოქმედებით შეიძლება კიდეც კვდება ხანდახან. მასწავლის უიმედობით, შენგან კაცი არ გამოან და შენ არ შეგიძლია, ანუ ორიანს დაუწერს საშინაო დავალების გამო, მაგრამ დავალება ხომ არ არის მისი შემოქმედების თავი და ბოლოა რა. ხო და დისციპლინაში უწევს ნიშნებს და არა შემოქმედებითობაში. ესე იგი იქ ვავითარებთ. ბავშვსაც არ უნდა განვავითაროთ. მაგრამ სადაც უნდა განვავითაროთ, იქ გვავიცდება ესა. ნანიკო, შენ ხომ არ გახსენდება რაიმე უნარი, რომელიც თავშოთ ჩაკლეს შენში. მე მაგალითად მახსოვს მუსიკაზე დავდიოდი, ძალიან პატარა ვიყავი და დეიდა ჩემი ეხა ამას რომ მოისმეს ძალიან ეთკინება ალბათ გული, მაგრამ მე მახსოვს მოვისმინე, რომ მას კითხეს, რომ ხომ მღერისო და ჩუმად უთხრა მასწავლებელს, ესო ვერ მღერისო და მთელი ცხოვრება არ მღერი. მას შემდეგ თუმცა წარმატებით დავამთავრე მუსიკალური სკოლა და მიწინასწარმეტყველებდნენ პიანისტობას მე. თუმცა თიკა შესაძლებელია სურვილი მთელი ცხოვრება მაქვს სურვილი რომ ვიმღერო და დეიდა ჩემს დღეს რომ ვკითხოთ მე ვმღერი და მგონია რომ ეს უნარი ჩემში არის ჩაკლული. თუმცა ალბათ არის ფსიქოტიპი ბავშვის, ვინც სწორედ ამის გაგონებაზე პირიქით გააპროტესტებს და დაიწყებს სულას იგითკენ რომ იმღეროს, მაგრამ მე არ მახსენდება ესეთი რამ, უბრალოდ მე მახსოვს პირადად ჩემი მასწავლებლებიდან, ჩემი მშობლებიდან, რომ პირიქით იმდენ პასუხისგებლობას მკიდებდნენ, რომ აი ეს პასუხისგებლობა მეტნაკლებად მიკლავდა შემოქმედებას. იმიტომ რომ მე აუცილებლად უნდა გამეკეთებინა თქვენი დავალება, თქვენი დავალება, მე უნდა აუცილებლად დედისთვის დამამტკიცებინა, რომ ხუთოსანი ვარ, მამისთვის რომ კარგი გოგო ვარ და აი ამ დამტკიცებებში ჩემი პირადი შემოქმედება რაღაცნაირად იკარგებოდა. მართალია ხა ჩემი ლოგიკური დავაკისროთ ბავშვს. არ უნდა დავაკისროთ, ხო არც იმედი უნდა დავაკისროთ, იმედი. აი ეს როგორ უნდა ვქნათ? პასუხისმგებლობა რაღაცის გამეორებაა, რაღაცის შესრულება სხვისთვის. არა? პასუხისმგებლობაში შემოქმედება ძალიან ცოტაა ჩადებული. როცა მე იმედი მაქვს, რომ შენ შეძლებ, შენ შეგიძლია. არა და როცა მე რაღაცა გამოჩნდება მე მით ახტაცებული ვარ, გაოცებული ვარ, გაკვირვებული ვარ, ამით თითქოს ბავშვის შემოქმედება წყალს უსხამ, ვანაყოფიერებ. აი ეს თქვენი სიტყვები მახსენდება თქვენმა პედაგოგმა ჩაგხედათ თვალებში და გითხრათ, როგორი პოეტური თვალები გაქვს. და სწორედ ის დღე იყო და ის თქვენ ტრანსფორმაცია განიცადეთ, ხო? კი, ლამის პოეტი გავხდი მართლა. მე ბატონო შალვა, ახლა გამახსენდა თქვენი მასტერკლასიდან, როდესაც დააყენეთ პედაგოგები, ვითომ ბავშვები იყვნენ ისინი მოსწავლეები და მოსწავლეებს უთხარეს, რომ თქვენ დიდი მათემატიკოსები ხართო. ეს ერთგვარი მედიტაციასავით იყო, დაიჯერეს მათ, გაიმეორეს ეს სიტყვები. აი ეს სიტყვები თუ შეგიძლიათ ახლა გაიმეოროთ. თვალი უნდა უთხრას ბავშვო, ადი თუ შეიძლება, უნდა დავუმატო თუ შეიძლება. ყველა შემთხვევაში. პატივისცემა უნდა იყოს დიდი. დგებიან ხომ? ერთი დახუჭეთ თვალები, რაღაც მინდა საიდუმლო გითხრათ. დახუჭამი თვალებს აუცილებლად და ვეჩურჩულები. თითოეული თქვენგანი ამ გაკვეთილზე გამოჩენილი მათემატიკოსია. მე კი თქვენი მოწაფე ვარ. კითხოს იმიტომ გაზრდოთ, რომ არ ვიცი და მინდა ვიცოდე. დამეხმარეთ და გამზარდეთ. გაიმეორეთ ახლა თქვენს თავში, მე გამოჩენილი მათემატიკოსი ვარ. მე გამოჩენილი. მიყვარს მათემატიკა. მათემატიკასაც ვუყვარ მე. დაიმეორეთ. გაახილეთ თვალები, დასხედეთ. და სხვა ხასიათის გაკვეთილი იწყება. ესე იგი მოხსენი თუ რამ განწყობა ქონდა არა ჩემი გაკვეთილის ბავშვებს და როგორც კარგი სკრიპკა რა თითოეულის ესე ავაწყე სიმები და ახლა შეიძლება უკვე აი ამგვარი მიდგომით გამორიცხულია ხომ რომ ბავშვი გაგექცეს ფიზიკურად არ გულისხმობ გონებრივად არ მოგისმინოთ სხვა რაღაცით დაკავდეს გაფრინდეს იშვიათად თუ ეს მოხდება მე ახლა რისის მე ხო გრძნო ბავშვს მასწავლებელი რისია თუ ბავშვი არ იგრძნო მივალ ახლოს რაღაცას ვეჩურჩულები თვალებს მოუწონებ რაღაც ყურადღებიანობას მოუწონებ ვითომ ყურადღებიანი არის ძალიან
ჩავჩურჩულებ ამას. ესე იგი, მოვაბრუნებ ბავშვს ჩემს ფრთხილად, ჩემს. ანუ თქვენ ყველა მათ მინუს, რომელიც შესაძლებელია ჩვენ ავუხოთ მინუსად, აქცევთ პლუსად. და ეს ავტომატურად ხდება მასშიც, ანუ ხდებიან ისინი ბევრად კარგები, ვიდრე რეალურად ჩვენ გვეჩვენება რომ არიან, ხო? და მე უფრო ნაკლები ხდება ეს. ერთხელ რასე ბავშვი მივდექი მეორედ მესამედ, მეხუთედ რომ წააგეზე, მეექვსედ რომ უჩურჩულე დახტაცებული იყავი და მეექვსედ რომ დედას დაურეკდოთ არის თქვენი შვილი მაოცებსო. ხო, ამას რა უნდა ჩემ ეს ხო პატარა საქმეებია, ხო? თითქოს. ეს ბავშვი უთუოდ გახდება შემოქმედიც. დამდროს დიდი ყურადღების მაგრამ ნებისყოფა შეიძლება. ეს ეხება მასწავლებლებს, აი მშობლებს რაც ეხებათ, მშობლებს რას ურჩევთ ამ შემთხვევაში? როგორ წავახალისოთ ბავშვი, რომელსაც რაღაცა არ მოსწონს? მშობლები ისე მიეჩვენენ თავიანთ ბავშვებს, რომ მარტო ცუცს ხედავენ მათში. ვიღაცა ჩივის რომ ბავშვი ზარმაცია, ან მეტისმეტად აზვიადებენ რაღაცა პატარას, რომ ჩემი ბავშვი გენიოსია და ასეთი ისეთია. ან ერთი, ან მეორე აქვს რა. თუ ბავშვი ნიჭიერია, ფრთხილად არ უნდა მას აფიშირება და ტრაბახი რომ ჩემი ბავშვი ეგეთია. შეუწყე ხელი იმ ნივთებით, იმ საგნებით, იმ საუბრებით, რომ ეს ნიჭი უფრო და უფრო იფირშკენებოდეს შიგ. დრო უნდა ამას. მამა მეტი დრო მონახოს, დედა მეტი დრო მონახოს. ხო, და თვითონ და იფიქროს, რა კითხვა მისცეს, რომ რაში ვარშოს ბავშვთან, რომ მისი ნიჭიერება შემოქმედების გარშე არ შეიძლება. ხო, მაგრამ ძალიან რთულია ხშირ შემთხვევაში შენ დაინახო სწორედ ის მიდრეკილება შენ შვილში, რომელიც უნდა განავითარო, იმიტომ რომ ბავშვები თქვენ როგორც ამბობთ, ღრუბელივით არიან, ისინი ნებისმიერ ინფორმაციას ისრუტავენ და მზად არიან სიახლეებისთვის. აი აქ როგორ უნდა გავარჩიოთ ჩემი შვილის ძლიერი და სუსტი მხარე, როგორ უნდა განვავითაროთ სწორედ ის, რაც მასში მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. არა, ბავშვი იჭენდეთ ამას. ყველა შემთხვევაში. რა ინტერესებს, რომ რაღაც რო დააგვირდა თქვა ერთი კვირა ჯამბალში, დაინახავს საითგან უფრო მიისწრაფის შვილი. მუსიკა უყვარს თუ ხატვა უყვარს თუ საერთო მშენობა უყვარს, ფილოსოფოსობა უყვარს. არა, მაგრამ თუ ეს ვერ დავინახეთ. ჩვენ ეს არ გვიჩვენს ხელს ესაც უჩვენოთ, ის უჩვენოთ, მესამე მოქმედის შევთავაზ დავანახოთ და რომ დაინახავს, უკვე აიხსენებს, როცა მაგიდა საზიხართ და გაშლია მაგიდა ფშიერი კი იყავით, მაგრამ რა გინდოდათ გეჭამათ, აი მაგიდაზე დაინახავთ. იწყებს თვალიერებას უკვე და მივიდივართ. კიდევ ერთხელ მინდა რომ ხაზი გავუსვათ, რაში გამოადგება უკვე ზრდასრულ ადამიანს შემოქმედებითი უნარი, რომელიც შეიძლება საერთოდ არ არის ცხოვრების სიხარულში. ცხოვრება ხო მითხო უნდა იხაროს ადამიანმა. არა, მე რასაც გთავაზობ ჩემი შემოქმედები და თქვენ ღებულობთ ამას, ჩემი სიხარულის წყაროა. სიხარულის გარშე აბა რა იქნება ჩვენი ცხოვრება, მაგრამ როგორ გაგახაროთ მე თქვენ? დიახ. არა, ან დავიცოდე როგორ მოგეპრათ შემოქმედება, როგორ ურთიერთობა გამართო, ან ჩემი ნიჭი როგორ მოგართვათ თქვენ, ან ისაც თუ ჩემი შემოქმედებით რა შეიძლება მივიღო და როგორ წავიწიო წინ კიდევ რომ ვიღაც უფრო მეტი მივცე. შემოქმედება სიხარულის წყაროა. მართლა არის სიხარულის წყარო, პირველად გავიგე ფორმულირება შემოქმედების, აი ამ დაგვარი და დიდი მადლობა ამისთვის. თუმცა ხშირ შემთხვევაში თქვენი დაკვირვებით მაინტერესებს, რომ გადავხედოთ ჩვენს ქვეყანას. რამდენი არის ასეთი მშობელი მასწავლებელი, რომელიც სწორედ მუშაობს იმაზე, რომ გააღვიოს თავის შვილში ეს შემოქმედებითი უნარი. ცოტა, იცით რატო? განაიმედო რომ მართლაც მასწავლებლები არიან ცოტა ასე დაბადებულები. ჩვენ ვუზღუდავთ მასწავლებლებს. ვუზღუდავთ ეს სტანდარტები ვუზღუდავთ, არჩიკით ანუ სისტემას ვუზღუდავს? სისტემას ვუზღუდავს. ხო. ესე იგი, მე არ მინდა დავადასტურებო, მაგრამ ის ვინც მასწავლებლებს ხელმძღვანელობს, არა, მასწავლებს არ უბიძგებს შემოქმედების ეგრე. ეშინია კიდეს თუ მასწავლებლებს შემოქმედება განავითარა, ვაი თუ დაარღვიოს სახელმწიფო სტანდარტს. ხო, არა და მასწავლებელთა 15-20% ყოწუნას და სტანდარტს. ის ახალი სტანდარტები როგორ დაიბადება? მეც მინდა შემოქმედება. დიახ. არა, ასე სტანდარტები დამიწესეთ მე მეთოდი გამოიყენეთ, რომ მეტი შემიძლია გავაკეთო. ბატონო შალვა, აი მივადექით სისტემას და ძალიან მინდა თქვენგან ამ პასუხის მოსმენა. რა შემთხვევაში შეიძლება იყოს რეფორმა საგანმანათლებლო სისტემაში? ერთ შემთხვევაში მხოლოდ. ერთ შემთხვევაში. რაც უნდა შეპრობა მიიღოს განათლების სამინისტრო, ყველაფერი მამა უნდა მოიყაროს ბავშვის ცხოვრებაში თავი. იმის უფრო ლამაზი უნდა გახდეს. უფრო კარგი უნდა გახდეს. რა თქმა ახალი სახელმწიფო, რომ ბავშვს გაუხარდეს, რა თქმა ახალი მეთოდები, ახალი ინსტრუქციები, ბავშვს გაუხარდეს, დაწინაურდეს, მაგრამ რომ ეს მოხდეს, რეფორმამ ჩემში როგორც მასწავლებელს უნდა გაიაროს. მე თუ არ მივიღე თქვენი რეფორმა, აი კლას საგნოსტას დავკეტავ და რას იმდიმას ვაკეთებ. და რეფორმა კარის ზურბთან დარჩა. ხო მართალია? მას მე უნდა მიიღო რეფორმის ერთ-ერთი გამტარებელი არის მასწავლებელი. და მასწავლებელზე თქვით, თქვენ რომ ნუ დაიბარებთო, მასწავლებელო არ დაიბარო, მოსწავლის მშობელი თუ ის ცუდად წესო. რატო?
აი ვიხსენებ, სულ ვიხსენებ ჩემს საყვარელ ვარვარ ვარდიაში და მაპატიეთ კიდევ ერთხელ გავიხსენებ. გავიხსენე. არასოდეს არავისი ბავშვები არ დაუბარებია. თვითონ აკეთებდა იმას, რაც მშობლის გასაკეთებდა, იმიტომ დეიდავაროს ეძახდნენ იმას. არა, იზრუნე ბავშვს გასწ, თუ ბავშვი ცუდად იქცევა, ჩახედე ამის წყაროს. იქნება მშობლები არიან თვითონ დამნაშავენი და ამდენ მშობელს იბარება რომ მანვე გამოვასწოროს. ესა მშობელი მარტო ყვირის დაუწყობს, შობს დაუწყებს, შემარცხნეო ბავშვს ეტყვის. და ბავშვი კიდევ უარესი გახდება ჩემთვის. თუმცა მშობლები მეტწილად მიჩვეულია, რომ ჩვენ სკოლიდან გვირეკავენ, გვატყობინებენ აკადემიური მოსწრების შესახებ და ყველაფრის შესახებ. თუ კი არ გამირეკავენ, მე ავტომატურად ვიფიქრებ, რომ იქ რაღაცა ცუდი ხდება. ხვდით მოსვლელი მასწავლებელი მაგას არ გააკეთებს და არც ელექტრონული დღიურებით ისარგებლებს. ეხლა ძალიან მოდაშია ვიტყვეს ელექტრონული დღიურები. ხვდით მოსვლელი მასწავლებელი აი დაგიწერთ თქვენ ბავშვმა დღეს გამახარა, იცით რანაირი კითხვა და აი ასე ააწყობს ხა და გამოგიგზავნის. წაიკითხო და დახვდები ბავშვს კარებთან ღიმილი. იცით როგორი ბედნიერი დავხვდები, ალბათ სხვანაირად წარიმართება მე და ჩემი შვილის ურთიერთობა, მე რომ ვინმე მირეკავდეს და მატყობინებდეს საკარგი შვილი ყავს. ყველა ბავშვი შეიძლება რაღაცა კარგი ვთქვათ, ცოტა ვთქვათ და ბავშვი რომ ამას მიიღებს, მე თვითონ ამას ამკვიდრებს თავის თავში, იმას უნდა სიხარული და წარმატების განცდა. არ არის ბავშვი, აი ბავშვებს უჩვენებ თქვენ ხო? არ არის ბავშვი სიხარულზე წარმატების განცდა რო არ უნდადეს. თავისთავად. მე მგონი დიდებიც მუდმივად ვითხოვთ. მეც მინდა ჩემოჯერფას. შემეცნების სიხარული რა არის ბატონო შალვა? ხო, ეს არის ერთ-ერთი ცეცხლი აი სწავლებისა. არა თუ ეს სიხარული არ არის, მაშინ სწავლების მოტივი ქრება. რა არის ჩემ აღმოჩენა? აღმოჩენა, როცა ჩემი აზრი თურმე წინ წასული აღმოჩნდა, ვიდრე ყველა მასე იცოდა. არა მე როცა ეს ვიგრძედი ჩემში რაღაცა მე მინდა ყველას უთხრა აი უკას კლასში კიდე მას იცხმუტავ და გინდა ყველას გააკეთებინო ნუ რაღაცა იპოვა თავის თავში და ვეღარ ესვენება არა აი ესეთი სიხარულები უნდა განვაცდევნოთ ბავშვს ყოველთვის ჯერ უნდა მიიყვანო ამოცანასთან მე უნდა დატო ცოტა ხანს მარტო იქ უყარაულო რომ საჭირო ბიძგი მისცე არა და რო დაინახო რომ ბავშვი შენვე გაოცდე და ბავშვი სიხარულში ეიფორიაში შევა ეს სიხარულის ეიფორია მას მოტივს უძლია ანუ ეს არის მე მინდა კიდევ ასევე პატარა მაგალითი მოვიყვანო ბატონი შალვას ერთ-ერთი გაკვეთილიდან საჩუქარი სიტყვები ქვია ამას და სიტყვების გამოცნობა იყო აი ნანიკო მოდი მე რადგანაც ვიცი მოდი აბა შენ გამოიცანი ეს და შენ შემეცნების სიხარულით გავიხარებთ ჩვენ აქ აბა თქვი ახლა თანაგრძნობა შემდეგი იმედი შემდეგი პატიოსნება ღმერთი სიკეთე ზრუნვა რწმენა სიბრძნე ახლა აქ წესით უნდა ეწეროს აბა ადამიანი ცოტა გამიჭირდა მაგრამ ადამიანი რამას გააკეთებს არა ხო დაიძაბება ასე უყურებს და დაჭმულობა ეს ძვირფასია აი ჩემი პროგრამის არც ეს არის ბავშვი დაიძაბოს საზრუნებაში და უნდოდეს ესე გადაწყვეტ იმიტომ რომ ამის შემდეგ უნდა მოხდეს ისეთი მოვლენები რაც მას გაახარებს ამოიცნო ხო ამოიცნო მაშინ მასაბილი უნდა ეხლა მოვალ და მეჩურჩილე ყურში საერთოდ მითხარი რომ მივალ და მიჩურჩულებს თვალებში ჩავხედავ მოეფერები გავიკვირებ გავიოცებ ან დავეჭდები ნუ თუ ეგრეა არ მეგვენი სხვა სიტყვა არა მას ნამდვილად ადამიანია ხო და აქ კიდე დატვირთვა ამას ისიც აქვს რომ ამ ადამიანში აი ამდენი თვისებები შედის ხო? ამდენი თვისება და რაც თავარია მე შეიძლება ეს ფილოსოფოსო რა არის ან იმედი ხო ნუ განავრცო და უკვე გამოვიდა შემოქმედებითი გაკვეთილი იმის ზრუნავს და სხვა ამგვარი და რატომა ეს სიტყვა ამ სიტყვებისაგან შედგენილი ეს თქვენ შეადგინეთ თავად ნუ ჩვენ ბევრი გოს შეშენია მაგრამ ასეთი არა მე ჩემ დას ბევრი აქვს საერთოდ ჩვენს ძალიან ბევრი აქვს და ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ ბატონო შალვა სულიერი ერთობა რას ნიშნავს აუცილებელია სულიერი ერთობაო თქვენ ამბობთ აი უყურეთ ბავშვს აქვს სამი მისწრაფება ფსიქოლოგიური აუცილებლად უნდა განვითარდეს აი სინდლების გადალახვა უნდა სულ ხო აუცილებლად უნდა დიდობის მოთხოვნა დაიკმაყოფილოს არ უნდა იყოს პატარა და აუცილებლად უნდა თავისუფლება დაიპყროს თავისუფალი არჩევანი გქონდეს ხო ნებისმიერ ასაკში ხომ ბატონო შალვა ნებისმიერ 22 წლამდე ეს უნდა ეხლა თქვენც გინდათ ესა მაგრამ ბავშვი ამისკენ ის თუ არ მივცემთ ამ განსწრებს თუ არ დაუყურებთ მოიტაცებს დაიპყრობს წაგვართმევს და კონფლიქტების გარეშე ეს არ მოხდება თავისთავად მაგრამ თუ პედაგოგიურად ამას ნელ-ნელა შევთავაზებ
შენ უკვე დიდი ხო რა თვალები გასო. რამდენი სიბრძნე შენს თვალებში. ამას რო ეტყვი ბავშვს, ის თვალებს ეგრე დაიჭერს ვაროს გახმომდეს ეს არა. ანდა ბავშვი შენ მაგურ გასო, როცა ფიქრობ იცი რა ლამაზი ხდები და ჩაურჩუშლება მას ყურში. ხო, რა ხდება ამ დროს? ამ დროს ხდება ბავშვის აი თვითონ ხლა დაბადებები არა. შემეცდები სიხარული ეს არის, როცა მე სიზნელე გადავლახე და რაღაცა აღმოაჩინე. რა აღმოაჩინე, მასებელს გაუხარდა. მე ჩემ სულში შემოუშვი მისი სიხარულით, ჩვენ ერთი გავხდით. გავერთიანდით. ხო, მე მიხარი რომ გავიმარჯვე, იმას უხარ ვერ გავიმარჯვე. ხო, მაშინ ერთი ვართ. ერთი ვართ. ბავშვი თითქოს შემერწყამე და მე თითქოს შევერწყე მას. და ეს არის სულიერი ერთობა. რაც მას უნდა, ის მინდა მეც. აი ხედავთ, თლიანად კი არ დავიჭერე ხელები ასე. ცოტათი მაინც. ცოტათი, ხო? და ეხლა მე რო გავწევ ბავშვებს იქითკენ, გამოვყოფა თუ არა? სხვა გზა აღარ ექნება. ერთად ხართ. ხანდახან კი ვეტყვი ბავშვებს გაკვეთილი ძალიან მოსაწყენი იქნება, იმიტომ რომ ვერ გავალამაზე, არ გამომივიდა და მაპატია თუ შეიძლება და მოდი აბა თქვენ ნებასყოფით, დებისყოფით დავწიოთ. აი ეს ერთობა დამეხმარება დავწიოთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო, ძალიან საინტერესო იყო როგორც ყოველთვის სამწუხაროდ ჩვენი საეთერო დრო მოიწურა. მე მინდა მაყურებელს შევახსენო რომ ხვალზეկ და მაზეկ ბუშეთში იმართება ოჯახებისთვის ტრენინგი ბატონ შალვასთან ერთად და სიამოვნებას მიიღებენ უკვე ჩაწერილები ვინც არიან ის ოჯახები სხვადასხვა ალბათ კიდევ ვინც ნამყოფი არ არის და ზოგადად წარმოდგენაც არ აქვს თუ რა ხდება ბუშეთში, იცოდეთ რომ 64 როგორც წარმოგიდგენიათ არის ბუშეთი. ეს მოხდება ჩვენ მალე დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ხო, სამედიცინო თემა გვაქვს და მე მივიწყოთ. იმედის დღეს სამედიცინო თემით ბრუნდება პირდაპირ ეთერში. საინტერესოა როგორ ხდება კოლოპროქტოლოგიური პრობლემების ადრეული დიაგნოსტიკა და შემდეგი მკურნალობა აკადემიკოს ფრიდონ თოდუას სახელობის სამედიცინო ცენტრში, სადაც ულტრათანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი დეპარტამენტი უკვე 1 წელია მუშაობს. ვიდრე სტუმართან ერთად გავაგზავნებთ ამ თემაზე საუბარს, მოდი ვნახოთ რეპორტაჟი. აკადემიკოს ფრიდონ თოდუას სამედიცინო ცენტრში უკვე თითქმის 1 წელია რაც ფუნქციონირებს კოლოპროქტოლოგიური დეპარტამენტი. ამ ხნის განმავლობაში 1000-ზე მეტი პაციენტი ყავს მიღებული, დიაგნოსტირებული და ნამკურნალები. პაციენტები მოგმართავენ სხვადასხვა სახის დაავადებებით, როგორიც არის დაწყებული სისხლდენა, ტკივილის სწორი ნაწლავის არეში დეფეკაციის დროს, კვანძების გამოვარდნა, ლორწოვანი გამონადენი, სხვადასხვა სახის ჩირქოვანი გამონადენი კუდუსუნის და პერიანალურ მიდამოში. ჩვენი კლინიკა აღჭურვილია ულტრათანამედროვე ტექნოლოგიებით, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ მოვახდინოთ დაავადებების ადრეული დიაგნოსტიკა, გამოვავლინოთ ისინი საწყის ეტაპებზე და მოვახდინოთ მინიინვაზიური პროცედურებით პაციენტების დახმარება. აღსანიშნავია ენდოსკოპიური განყოფილება, სადაც ბოლოთაობის ენდოსკოპიური აპარატებით ხდება დაავადებების დიაგნოსტირება და მკურნალობა. გვაქვს გერმანული წარმოების აპარატი ლეონარდო დუალ 100, რომელიც საშუალებას გვაძლევს ჰემოროიდული დაავადების პილონიდური სინუსის, ანუ იგივე რასაც ეძახიან ბეწვის ჩაბრუნებას ამ დაავადებების დროს და ანალური ფისტულების დროს გამოვიყენოთ ეს აპარატი. ჭრილობების გარეშე უკვე არსებული ხრელმილებიდან მოვახდინოთ ფისტულების დესტრუქცია, პაციენტებს უმკურნალოთ თითქმის უმტკივნეულოდ 2 კვირის შემდეგ თითქმის არც ერთი პაციენტი აღარ აღნიშნავს ტკივილს. მკურნალობა სულ რამოდენიმე წუთიან პროცედურას წარმოადგენს. ჩვენ კლინიკაში მომართულ პაციენტს არ უწევს სხვა კლინიკებში გადამისამართება. ერთ სივრცეში შეგვიძლია რომ მოვახდინოთ სრულყოფილი დიაგნოსტირება და ხშირ შემთხვევაში იმავე დღეს დავეხმაროთ. საწყის ეტაპებზე ისეთ манипуляციებს, როგორიც არის ნიფრაწითელი ფოტოკოაგულაცია, ლიგირება, თუ მას ჩვენ მიმართავ დაავადების პირველივე სტადიიდან 80%-იანი განკურნების ალბათობა აქვთ. ამ დაავადებების დიაგნოსტირება ხშირად ვიზუალური დათვალიერებით
რითაც საკმარისი არის. თუმცა გარკვეულ შემთხვევებში ჩვენ გვჭირდება სხვადასხვა სახის ტექნოლოგიური დახმარება. ჩვენი კლინიკა შეიარაღებული არის და აღჭურვილი არის თანამედროვე აპარატურით, ყავს თითქმის ყველა სახის სპეციალისტი, მომიჯნავე სპეციალობის. მათი დახმარებით ჩვენ ვახდენთ პაციენტის სრულყოფილ გამოკვლევას და ერთ სივრცეში მკურნალობას. პირდაპირ ეთერში და ამ თემაზე უფრო ვრცლად ფრიდონ თოდუას სამედიცინო ცენტრის პროქტოლოგიური დეპარტამენტის ხელმძღვანელი ერეკლე გრატიაშვილი ისაუბრებს. მოგესალმებით ბატონ ერეკლე, ბატონ ერეკლე, გახლავთ რამდენიმე კლინიკური კვლევის მკვლევარი, ასევე არის ევროპის კოლოპროქტოლოგთა საზოგადოების წევრი, ქირურგთა, გასტროენტეროლოგთა და ონკოლოგთა საერთაშორისო ასოციაციის წევრი. ბატონ ერეკლე, პირველი შეკითხვა გვაქვს ასეთი, რა არის ლაზერული ოპერაციები და რომელი დაავადებების დროს კეთდება ეს? გამარჯობათ, მოგესალმებით ჩვენ მაყურებელს. თვითონ ლაზერული ოპერაციების ისტორია გერმანიიდან იწყება 2006 წელს, როდესაც ბიოლიტეკის კორპორაციამ შექმნა აღნიშნული დანადგარი. ამ დანადგარს შეუძლია ლაზერული ენერგიის გამოსხივება კონტროლირებადი 980 ნანომეტრი ტალღის სიგრძიდან 1470 ნანომეტრი ტალღამდე, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ ქსოვილებში დაახლოებით 1 სანტიმეტრამდე შეაღწიოს აღნიშნულმა ენერგიამ. პირველად მისი ხმარება ჰემოროიდული დაავადების დროს დაიწყო სწორედ 2006 წელს, 2010 წლიდან მისი გამოყენება უკვე ანალური ფისტულების დროს მოხდა, საკმაოდ წარმატებული კვლევები არსებობს ამაზე, ხოლო ბოლოს 2013 წლიდან აღნიშნული მეთოდიკა შემუშავდა პილონიდურ სინუსზე. მოსახლეობაში ამ დაავადებას თმის ჩაბრუნებას უწოდებენ, საკმაოდ გავრცელებული დაავადებებია. კიდევ რა დაავადებებზე გამოიყენება? აღნიშნული აპარატი მხოლოდ ამ სამი დაავადების დროს გამოიყენება, თუმცა ეს აპარატი ასევე ანგიოქირურგიაში გამოიყენება, ასევე წარმატებით და დერმატოლოგიაში. თქვენ ახლა ახსენეთ რამდენიმე დაავადება, რომლის დროსაც გამოიყენება ეს ლაზერული ჩარევა. აი რა დაავადებებია ის, რის დროს გამოიყენება უშუალოდ ეს ლაზერული ჩარევა? და პირველ რიგში ალბათ სიმპტომი, რომ ვიცოდე რა შემთხვევაში მოგმართოთ თქვენ. კი ბატონო, ესე იგი, საკმაოდ ხშირი დაავადებები არის, მათ შორის ყველაზე უფრო ხშირი ჰემოროიდული დაავადება არის, მოსახლეობის ალბათ დასრული მოსახლეობის ნახევარზე მეც აღენიშნება. პირველადი გამოვლინება ამ დაავადების დისკომფორტი და სისხლდენა არის დეფეკაციის დროს, რომელიც დაავადების პროგრესირებასთან ერთად გამოვლინდება კვანძების გამობერვით, გამოვარდნით, რაც კიდევ უფრო შორსასრულ შემთხვევაში უკან აღარ ბრუნდება კვანძი და ყოველდღიური პერმანენტული დისკომფორტი არის გამონადენი სახით, ტკივილების სახით, რაც ბოლო სტადიაში მხოლოდ ოპერაციულ დახმარებას მოითხოვს. რაც შეეხება ფისტულებს, ესეც საკმაოდ ხშირი დაავადებაა, მას წინ ჯერ უძღვის მწვავე პარაპროქტიტის განვითარება, რომელიც ტკივილი და შესიებით ანუ ყველა შემთხვევაში გვტკივა და ამას გრძნობთ პაციენტები, ხო? მანამდე პილონიდური სინუსი რომ ავიღოთ, თანდაყოლილი პათოლოგიაა და დაახლოებით სქესობრივი მომწიფების ასაკის შემდეგ იწყებს გამოვლინებას, როდესაც ოფლიანობა მატულობს, თმის ზრდა მატულობს, გამოვლინდება კუდუსუნის არეში ტკივილით, შესიებით, ხშირად ტემპერატურული რეაქციით, მწვავე პერიოდში ხშირად ტრენირებას მოითხოვს, ქირურგიულ მანიპულაციას მოითხოვს, რომ მწვავე პერიოდმა გაიაროს, რის შემდეგაც ყალიბდება ჩირქმდენი ხვრელები, რაც საკმაოდ შემაწუხებელია, ხშირად რთულდებიან ცხოვრების ხარისხი გაქვს დაგდებული, იმიტომ რომ მუდმივი დისკომფორტია. არა მარტო ცხოვრების ხარისხი, საკმაოდ დიდი რისკი არის ამ დაავადებების ცხოვრება, ხშირად რთულდებიან, აფსედირებენ და არის სეფსისის საშიშროება, ასე რომ უმკურნალობის შემთხვევაში მარტივად ლაზერულად ვიმკურნალოთ, თუ კი გვაწუხებს ჯობია. საწყის ეტაპზე ხდება ლაზერული. ჰემოროიდული დაავადების შემთხვევაში პირველი მეორე სტადიის დროს ვიყენებთ ჩვენ ამ პროცედურას საკმაოდ წარმატებულად. უმტკივნეულოდ ხომ რა მთავარია?
ანესთეზიით კეთდება ეს მეორე მესამე დღეს ეწერება პაციენტი ბინაზე. ტკივილს კლებითი ხასიათი აქვს, არ არის ესეთი მძლავრად გამოხატული როგორც რადიოსიული ოპერაციების დროს და 2 კვირის შემდეგ ფაქტიურად იშვიათი პაციენტი აღნიშნავს დისკომფორტს. როგორია ტექნიკა ლაზერული ოპერაციის და შედეგები როგორია? ლაზერული ოპერაცია არც თუ ისე რთულად შესასრულებელი არის ჰემოროიდული დაავადების შემთხვევაში. 3 მცირე ზომის განაკვეთიდან ხდება ლაზერის ფაიბერის ზონდის შეყვანა ჰემოროიდულ კვანტში და ლაზერული გამოსხივებით შიგნიდან დესტრუქცია გარეგანი ჭრილობების გარეშე. პილონიდურ სინუსს რაც შეეხება, რაც ახლა გადის ეკრანზე, ამ შემთხვევაში უკვე არსებული ხვრელებიდან ხდება ლაზერის ფაიბერის შეყვანა და დესტრუქცია. ლაზერის ფაიბერის გამოყვანასთან ერთად იხურება ეს ხვრელმილი, ადგილობრივი ანესთეზიით სრულდება ოპერაცია და სულ რამოდენიმე წუთს გრძელდება და პაციენტი მაშინვე შეგვიძლია გავწეროთ, მაშინვე ეწერება ბინაზე. ფისტულების შემთხვევაში ანალოგიურია, როგორც პილონიდური სინუსის დროს უკვე არსებული ხვრელიდან შევდივართ ლაზერის ფაიბერით. თუმცა ფისტულების დროს უფრო უმჯობესი არის რომ რთული ექსტრასფინქტერული ფისტულების დროს გამოვიყენოთ აღნიშნული პროცედურა, როდესაც ტრადიციულ ოპერაციას, ფისტულექტომიას, ფისტულოტომიას ახლავს კუნთოვანი აპარატის დაზიანების მაღალი რისკი, ანუ შეუკავებლობის მაღალი რისკი ახლავს, რაც საკმაოდ მძიმე გართულება და ამ დროს ჯობია გამოვიყენოთ. უფრო მარტივი ფისტულების დროს ტრადიციული ოპერაციებიც არ არის მძიმე გადასატანი და ისინიც მარტივად შესასრულებელია. ახლა შესაძლებელია ბევრი მაყურებელი გუყურებდეს, რომელსაც აი ეს სიმპტომები აწუხებს და ფიქრობს, რომ ექიმთან წავიდე თუ არა, რა რეკომენდაციას მისცემდით მათ სწორედ, ვისაც ეს დისკომფორტი აქვს ცხოვრებაში? ზოგადად ამ დაავადებებით ცხოვრება სიცოცხლის ხარისხს ძალიან აქვეითებს, ამიტომ მე ადამიანებს ვურჩევ, რომ საწყისი სიმპტომებისთანავე მოგმართონ გამოკვლევა, არც თუ ისე მტკივნეული არის. დიაგნოსტირება საკმაოდ მარტივია, იშვიათად რომ გჭირდებოდეს ესეთი ინსტრუმენტული დახმარება. ეს სიმპტომი ამ დაავადებების დროს, როგორც წესი, აღენიშნებათ სისხლდენა, რომელიც სხვა პათოლოგიების დროსაც შეიძლება არსებობდეს, უფრო მძიმე დაავადებების დროს, ამიტომ არ შეიძლება რომ ესე უყურადღებოდ დავტოვოთ, აუცილებელი არის გატარდეს დიფერენციური დიაგნოსტიკა. რაც შეეხება რომ პრევენცია მოახდინონ ამ დაავადებებისთვის, ჯობია რომ ცხოვრების აქტიური წესი, კვების გამოსწორება, კუჭის მოქმედების რეგულირება, ჰიგიენის პირადი ჰიგიენის დაცვა, რაც აუცილებელია. კვების გამოსწორებაში რას გულისხმობთ? მაღალი უჯრედის მდიდარი საკვების მიღება, სითხის რაოდენობის ადეკვატურად გამოყენება, უჯრედისში ბოსტნეული გულისხმება, რასაც ჩვენ ხშირად როდესაც ვერ ახერხებენ გადატვირთული სამუშაო გრაფიკის გამო ადამიანების სწორად კვებას ურჩევთ ხოლმე რომ იგივე კატო გამოიყენონ და ჩაანაცვლონ ბოსტნეული. და ვინც ზის, ხშირ შემთხვევაში წამოდგნენ და შემდეგ ისევ დაჭდნენ. ნახევარ საათში ერთხელ მაინც და შემოუვარონ თავის სამუშაო მაგიდას. დიდი მადლობა, მე მგონი ძალიან საჭირო რეკომენდაციები მივიღეთ ჩვენი სტუმრისგან. შეგახსენებთ, ჩვენი სტუმარი იყო ელეკ რეგრატიაშვილი, აკადემიკოს ფრიდონ თოდუას სახელობის ცენტრის პროქტოლოგი. მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობთ. გადაცემას კი სხვა თემით ვაგრძელებთ. ევროპის დღეები 2019 დასრულდა. მაისის განმავლობაში ტარდებოდა ღონისძიებები მთელი საქართველოს მასშტაბით. საქართველოში უკვე მე-7-ად აღინიშნება ევროპის დღეები. წლევანდელი ევროპის დღეები გამოირჩეოდა განსაკუთრებული მასშტაბურობით, რადგან ღონისძიების უმრავლესობა ჩატარდა რეგიონებში. ჯამში სულ 80-მდე ღონისძიება გაიმართა. ჩვენი სტუმარია ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის დირექტორი ნინო ბოლქვაძე, მოგესალმებით ბატონო ნინო. რა არის საინფორმაციო კამპანიის მიზანი? საინფორმაციო კამპანიის მიზანი არის, რა თქმა უნდა, ევროკავშირის და საქართველოს ურთიერთობების შესახებ უფრო მეტი ინფორმაციის მიწოდება მოსახლეობისთვის, უკეთესად გაცნობა საქართველოს ევროპული არჩევანის და ევროპული გზის, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ესმით განცხადებების, პოლიტიკური განცხადებების დონეზე ჩვენს მოსახლეობას, რომ აი ჩვენი არჩევანია ევროპა, ჩვენ უნდა დავბრუნდეთ ევროპულ ოჯახში, მაგრამ ძალიან ბევრმა ადამიანმა სამწუხაროდ არ იცის ამის მიღმა რა დგას, ან რეალურად რატომ უნდა გვინდოდეს ევროპულ ოჯახში, ვეკუთვნით თუ
თუ არა ამ ევროპულ ოჯახს, რა სიკეთე და სარგებელი აქვს უკვე საქართველოს მიღებული ამ ევროინტეგრაციის პროცესისგან, რას უნდა ველოდეთ მომავალში და სწორედ ეს იყო ჩვენი კამპანიის მიზანი. განსაკუთრებულად 80-მდე ღონისძიება გაიმართა ოთქვი და რეგიონებშიც იყო ეს ღონისძიებები. როგორც ვიცი, პედაგოგებისთვის ეს განსაკუთრებულად საინტერესო აღმოჩნდა ეს ევროპის დღეები. რა იყო მათთვის ყველაზე საინტერესო და აქამდე არ იცოდნენ და ახლა გაიგეს? იცით რა, ჩვენ ყოველწლიურად ვატარებთ მასწავლებლებისთვის სხვადასხვა ღონისძიებებს. წელს ქონდა ყველაზე მასშტაბური, უბრალოდ საქმე იმაში, რომ საინფორმაციო კამპანია ისეთი სახის ღონისძიება, რომ არ შეიძლება რომ ერთი კამპანია იყოს საკმარისი, მაშინ როდესაც ინფორმაცია რაც უნდა მიაწოდო მოსახლეობას არის ძალიან დიდი და ძალიან ყოვლისმომცველი. ამიტომ რეგულარული ხასიათი სჭირდება ამ კამპანიებს და ჩვენ განსაკუთრებული აქცენტი გვაქვს გადატანილი რეგიონებში, მაინც იმიტომ რომ სადაც არის უფრო მეტი საინფორმაციო ვაკუუმი, სადაც უფრო ხშირად არის ასევე გავრცელებული არასწორი შეხედულებები და მითები და ეს შემთხვევით არ ხდება. ჩვენ ვიცით რომ დეзинფორმაციული კამპანია მიმდინარეობს, რომელსაც რუსეთი აწარმოებს და ყველაზე ხშირად სწორედ იქ იკიდებს ასეთი დეзинფორმაცია ფეხს, სადაც სწორი ინფორმაცია და სწორი ინფორმაციაზე წვდომა არის ნაკლები. მასწავლებლების პროექტით გამოირჩეოდა და 150 პედაგოგი ჩამოვიყვანეთ მთელი საქართველოდან. ანუ ეს არის ჩვენი პროექტი მასწავლებელი მეგზური ევროპისკენ, რომელსაც ასევე აფინანსებენ ფრიდრიხ ებერტის ფონდი და აფინანსებს ესტონეთის საელჩო და მათი დახმარებით შევძელით რომ მასწავლებლები გაგვეშვა სასწავლო ვიზიტით ესტონეთში. ახლა სულ მალე გაემგზავრებიან გამარჯვებული 10 მასწავლებელი. ეს იყო საინტერესო პროექტი იმით რომ ყოველ წელს უფრო და უფრო მასშტაბური ხდება, დავიწყეთ უფრო მცირე რაოდენობის პედაგოგებით, ახლა ნელ-ნელა ვიზდებით უფრო მეტი მოზიდულობა და რაც თავარი ამ სემინარის და მიღებული ცოდნის შემდეგ პედაგოგები თვითონ თავიანთი ინიციატივით ახორციელებენ კლასგარეშე აქტივობებს ევროინტეგრაციაზე, უფრო მეტი ინფორმაციის მისაწოდებლად თავიანთი მოსწავლეებისთვის და შემდეგ უკვე გამარჯვებული პროექტების ავტორებს ვაჯილდოვებთ ხოლმე სასწავლო ვიზიტით. და აი წელს იყო იმდენად მასშტაბური, რომ თვითონ პრემიერიც მოვიდა, იმიტომ რომ განათლება მოგეხსენებათ რომ არის წლის პრიორიტეტი და რადგანაც თან ასეთი რაოდენობა იყო და მზარდი ინტერესია წლიდან წლამდე, ჩვენც ვწმუნდებით რომ ძალიან საჭირო საქმეს ვაკეთებთ. როგორც ვიცი, გაიმართა სემინარი ევროპის დღეების ფარგლებში. რა სემინარი იყო ამის შესახებ? რომელი სემინარი? ისტორიული არჩევანი. დიახ, მოგახსენებთ, ეს იყო სემინარი, რომელიც ჩავატარეთ მერებისთვის, ანუ ყველა მუნიციპალიტეტის მერი და ასევე საკრებულოს თავმჯდომარეები ჩამოვიყვანეთ თბილისში და ერთდღიანი სემინარი ჩავატარეთ. იმიტომ რომ მოგახსენებათ, რომ ჩვენ შეზღუდული რესურსების პირობებში, რა თქმა უნდა, აქცენტი უნდა გავაკეთოთ ისეთ საზოგადოების ისეთ სეგმენტზე, რომელსაც თვითონაც შემდეგ აქვს ძალიან ბევრ ადამიანთან ურთიერთობა და თვითონაც ავრცელებს ინფორმაციას და რადგანაც რეგიონებში აღნიშნეთ უკვე რომ უფრო მეტი პრობლემა გვაქვს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითონ მუნიციპალიტეტები გვეხმარებოდნენ და ადგილობრივი თვითმმართველობები იყვნენ ჩართული ასევე ამ ინფორმაციის გავრცელებაში და ინფორმაცია რომ გავრცელონ პირველ რიგში უნდა მიიღონ, რა თქმა უნდა, განახლებული ინფორმაცია იმაზე თუ ევროინტეგრაციის რა ეტაპებზე ვართ ეხლა, ასევე არასოდეს არ არის ზედმეტი ვისაუბროთ საქართველოს და ევროპის საერთო ღირებულებებზე და რატომ მივისწრაფვით ჩვენ ასე ძალიან ევროპულ ოჯახში და ეს იყო ესეთი მასშტაბური ღონისძიება, რომელშიც აი ყველას მოვუყარეთ თავი და ყველანი შევთანხმდით, რომ ერთობლივად უნდა ვიმუშაოთ ამ მიმართულებით. თქვენ ახსენეთ, რომ რეგიონები ეს უფრო მოწყვლადი ჯგუფია, სადაც ინფორმაცია არ შედის, ვაკუუმია. საინტერესო როგორ ჩაირა საოკუპაციო ხაზის მიმდებარე სოფლებში ამ თქვენმა დღეებმა, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად გვავიწყდება, რომ სულ 20 წუთში აქ ჩვენ გვაქვს ოკუპირებული ტერიტორიები. ეთანხმებით კი, ჩვენ ვაქტიურობთ განსაკუთრებით ზუსტად აი ასეთ მოწყვლად ადგილებში, აი საოკუპაციო ხაზები მაგალითად არის ერთ-ერთი ასეთი ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ზონა, სადაც აუცილებელია სწორი ინფორმაციის გავრცელება და ძალიან ბევრი ღონისძიება ჩავატარეთ, რომლებშიც განსაკუთრებით მობილიზება გავუკეთეთ ახალგაზრდებს. აი გუშინ მქონდა ევროპის დღეების დახურვა, არტვილა გარიყულაში გავაკეთეთ ღონისძიება, სადაც შიდა ქართლის არაჩვეულებრივი გარემო იყო, შიდა ქართლის 4-ვე მუნიციპალიტეტიდან და მათ შორის გამყოფი ხაზებთან მცხოვრები მოსახლეობიდანაც ჩამოვიყვანეთ ახალგაზრდები და ვისაუბრეთ ევროპულ ღირებულებებზე. ყავდა გიორგი კეკელიძე სტუმრად, რომელმაც ჩაატარა ღია საჯარო ლექცია. ნინო, ჩვენ მადლობა კიდევ ერთხელ კარგ საქმეს ემსახურებით ჩვენი ქვეყნისთვის. ბავშვთა უროლოგია არის ძალიან გავრცელებული ბოლო პერიოდში და ჩვენ დღეს სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ. ენდოსკოპიის მეთოდი იაშვილის კლინიკაში პირველად დაინერგა და ჩვენთან სტუმრად იქნება იაშვილის კლინიკის ექიმი
მოგესალმებით პაატა გიორგაძე ჩვენი სტუმარი მოგესალმებით ბატონო პაატა დიდი მადლობა მოგზაურობისთვის რამდენად ხშირია ეს დაავადება ბავშვებში ბავშვთა უროლოგია საკმაოდ რთული სპეციალობაა და აქედან გამომდინარე დაავადებების მრავალფეროვანია ეს მოიცავს ბავშვთა უროლოგია როგორც საშარდე სისტემას, ისევე სასქესო სისტემის პათოლოგიას, თანდაყოლილ პათოლოგიას, რომელსაც ჭირდება ყველას ქირურგიული ჩარევა, ანუ ქირურგიული კორექცია, ზოგჯერ ერთეტაპიანი, ზოგჯერ ორეტაპიანი. ამიტომ ესეთი პაციენტები, რომელიც მოდიან ჩვენთან, არიან ახალშობილები დაბადებიდან და ვიწყებთ მათ მონიტორინგს და დაკვირვებას. ეს შეიძლება თვეები გაგრძელდეს, შეიძლება წლებიც გაგრძელდეს, ამიტომ მიყვავს ხოლმე ეს პაციენტები იმ ოპტიმალურ ვადასთან, როდესაც შეიძლება გაკეთდეს საჭიროა ქირურგიული ჩარევის წარმოება. ბატონო პაატა, ზოგადად უროლოგია ხშირ შემთხვევაში უფრო ზრდასრულებს სჭირდებათ, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს თანდაყოლილი თუ არ გვაქვს. ამიტომ ბავშვის მშობელმა გაჩენისთანავე იცის, რომ მის შვილს სჭირდება უროლოგია. თქვენ ხართ პირველები იაშვილის კლინიკა, ვინც დანერგეთ ეს ენდოსკოპიური ჩარევა. რამდენად ხშირია პაციენტები, რომელსაც რეალურად სჭირდება თქვენი უკვე ენდოსკოპიური ჩარევა, არა ღია წესით და არა ესეთ ტრაუმულად როგორც ხდებოდა ადრე. იაშვილის კლინიკაში 2 წლის წინ დაინერგა ლაპარასკოპიული ენდოსკოპიური ქირურგიული ჩარევები და პრიორიტეტად არა მარტო უროლოგიაში, არამედ ზოგადად ქირურგიაში ენდოსკოპიური ქირურგიის წარმოება იყო პრიორიტეტული. აქედან გამომდინარე დღესდღეობით უკვე უროლოგიაშიც მათ შორის ენდოსკოპიური ქირურგია პრევალირებს რიცხობრივად. ჩვენ ვცდილობთ რომ პრაქტიკულად ყველა ქირურგიული ჩარევა თუ რამე საჭიროა არ ეხება ეს გარეთ სასქესო ორგანოს, ეს ეხება ღრუში შიგნით წარმოებულ ქირურგიულ ჩარევას, ეს არის ყველა ლაპარასკოპიული მეთოდით. ეს არის დიაგნოსტიკის თვალსაზრისითაც უფრო თვალსაჩინო და უფრო მრავალფეროვანი ინფორმაციას გვაძლევს და არამედ მარტო დიაგნოზი, ამიტომ ქირურგიული ჩარევაც არის ბავშვებისთვის, როგორც თქვენთვის კარგად ცნობილია, ნაკლებად ინვაზიური, რა თქმა უნდა, დიახ, ნაკლებად ინვაზიურია, უფრო რაციონალური მიდგომაა და რა თქმა უნდა, პაციენტის ტრაუმული არ არის და ადაპტაციას რეალურად უფრო მალე ახდენს. და გაწერაც უფრო ჩქარი ხდება სტაციონარიდან. როგორ მივხვდეთ, რა ნიშნებით ხასიათდება აი ბავშვებში, რადგანაც არის გააჩნია რა დაავადება აქვს ბავშვებში, ხო? ყველა თირკმლის პათოლოგია თუ რამე არსებობს თირკმლის საშარდე სისტემის განვითარების პათოლოგიას, ინტრანატალურად უკვე დიაგნოსტირება ხდება ამისი და ნაყოფის დონეზე უკვე ვიცით, რომ რა პათოლოგია აქვს ამ ბავშვს. ანუ უკვე ისე განვითარდა ტექნოლოგიები, რომ ჩვენ წინსწრებით ვიცით, როგორც კი ბავშვი იბადება, ან ჩვენთან კლინიკაში გადმოყვნოთ ახალშობილთა რეანიმაციაში, ან ნეონატოლოგიურ განყოფილებაში, ან რჩება იქ სამშობიაროში და იქიდან მე რო გაიწერება, მე მოდიან ჩვენთან გააჩნია რა დაავადებით არის. ყველაზე ხშირად რა არის ის პათოლოგია, რითიც იბადებიან, იმიტომ რომ 90% უროლოგიური პაციენტები თანდაყოლილი აქვთ ხომ რა თქმა უნდა. ეს პათოლოგიები არის გარეთასასქესო ორგანოების პათოლოგია, ეს არის ჰიპოსპადია, ჩამოუსვლელი სათესლი ჯირკვალი, წყალმანკი ბიჭუნებში. რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს თიაქარის საზარდულის, და რაც შეეხება თირკმელს, ეს არის გიდრონეფროზები, ეს არის თირკმლის ტრანსფორმაცია, როდესაც მენჯი, ანუ თირკმლის გადიდებულია და ასე იმის დიაგნოსტირებაც ხდება. დაკვირვებით, ბიჭებში უფრო მეტია თუ გოგონებში? ბიჭუნებში უფრო მეტია. პათოლოგიები, რა თქმა უნდა, ბიჭებში უფრო მეტია. იცით რა, ესე განვითარდა ულტრასონოგრაფია, კვლევა, დიაგნოსტიკა. ამან მოიტანა პაციენტის სიმრავლე თუ დინამიკაში ზუსტად იგივეა, როგორც იყო თქვა 10 წლის წინ, ისე ახლაც. არა, დინამიკაში სიმრავლე არის, რა თქმა უნდა, მაგრამ მეთოდები მკურნალობის არის დაიხვეწა და არის ცოტა სხვა. უფრო თანამედროვე, მოდით ესე ვთქვა. თუმცა არიან მშობლები, რომელიც ყოველთვის დებენ ქირურგიულ ჩარევას, თუნდაც არაინვაზიურს, იმიტომ რომ ისინი რაღაცნაირად უფრთხილდებიან თავის ბავშვებს. აქ რეკომენდაცია რომ მივცეთ, ჯობია თავიდანვე მიმართოთ ექიმს და მოხდეს ჩარევა, ვიდრე გავწევოთ, ხო? რა არის, იცით, ყოველივე დაავადებას უკვე გაიდლაინებიდან გამომდინარე და სტატისტიკა საერთაშორისო არის, სადაც ცალსაშინოდ ჩანს, რომ ჯობია გაკეთდეს ადრეულ პერიოდში, იმიტომ რომ ის ორგანოშემნახველი ოპერაცია იქნება, ის შემდგომში გართულებების პოსტოპერაციული გართულებები არის მინიმუმამდე დაყვანილი, ამიტომ განვითარებაც ამ ორგანოში უფრო უკეთესია, ამიტომ ჯობია რომ რაც შეიძლება უფრო ადრე გაკეთდეს ადრეულ პერიოდში. საუბრობენ მიზეზებზე, რა შეიძლება იყოს მიზეზი? შეიძლება იყოს მიზეზი დავუშვათ დაბინძურებული გარემოება. რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორია გენეტიკურ ფაქტორთან ერთად.
დაბინძურებული გარემო. ეს არის პირველი მიზეზი. ანუ ონკოლოგებიც ამას იძახიან, რომ მომატებული სტატისტიკა შეგვიძლია დავუბრალოთ. ანუ აქაც იგივეა, ხო? რა თქმა უნდა. არის ძალიან ბევრი პრობლემები. ერთი ვიცი რომ მშობლებმა თუ კი ვიცით რომ ჩელშიუს პათოლოგია აქვს, ჯობია დროულად მიმართოთ ექიმს ამ შემთხვევაში იაშვილის კლინიკას, სადაც პირველად ჩატარდა ენდოსკოპიური ჩარევა. ეს უმტკივნეულოა, ბავშვი რეაბილიტაციას ძალიან მარე ახდენს, სულ მესამე დღეს ის უკვე სახლშია და ის უბრუნდება ჩვეულ ცხოვრებას. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზაურობისთვის. ჩვენი სტუმარი იყო იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფოს უროლოგიური სამსახურის ხელმძღვანელი პაატა გიორგაძე, მედიცინის დოქტორი, სამედიცინო განათლება მას მიღებული აქვს სანქტ-პეტერბურგში. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. დიდი მადლობა თქვენ. კარგად გრძელდებოდეთ. ჩემო თიკა ჩვენი გადაცემაც ასე მიიწურა და მოდი დავუმშვიდობოთ მაყურებელს ხვალამდე. ნახვამდის. გემში ტოპებით.